აღნიშნული კვირეულის ფარგლებში ინფორმირება მოხდება როგორც სამედიცინო პერსონალის, ისე საქართველოს მოსახლეობის. მე მინდა იცოდეს მოსახლეობამ, რომ ანტიბიოტიკები ძალიან მრავალი მილიონი ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინეს და მათ ვაქცინაციასთან ერთად 20 წლით გაახანგრძლივეს დედამიწის მოსახლეობის სიცოცხლის ხანგრძლივობა. მაგრამ ამასთან ერთად ანტიბიოტიკების გამოყენებასთან ერთად განვითარდა ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა. და ზოგიერთის გამოთვლით 2050 წლისათვის ყოველ წელიწად სოფლიოში შეიძლება ანტიმიკრობული რეზისტენტობის გამო დაიღუპოს 10 მილიონამდე ადამიანი. პირველ რიგში მოსახლეობა მინდა იცოდეს, რომ ანტიბიოტიკები ექიმის დანიშნულების გარეშე არავითარ შემთხვევაში არ მიიღოს. თუმას კურნალობის შემდგომ დარჩა გარკვეული რაოდენობის ანტიბიოტიკები, ის არ გადასცეს თავის ოჯახის წევრს, მეზობელს ან სხვა პიროვნებას. არ აქვს მნიშვნელობა რა რადონის ანტიბიოტიკზეა ხომ საუბარი ბატონო? არა აქვს ზუსტი შედარებით თქვა უფრო ძლიერ. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რომელი ანტიბიოტიკია და ამასთან ერთად მოსახლეობა უნდა მიიღოს ზუსტად იმ დოზით და იმ დროის ხანგრძლივობის განმავლობაში ანტიბიოტიკი, რასაც მას ექიმი დაუნიშნოს. არანაირად მათ თვითონ არ გამოართონ ანტიბიოტიკები ასევე თავის ოჯახის წევრებს, მეზობლებს და ასე შემდეგ და სხვისი გამოცდილება, მეზობლის გამოცდილება სხვადასხვა ანტიბიოტიკების მიღების შემთხვევაში თვითონ არ გაითვალისწინონ და არ მიიღონ ანტიბიოტიკები. განსაკუთრებით დიდი პასუხისგებლობა აკისრია სამედიცინო პერსონალს ანტიბიოტიკებთან მიმართებაში. მათ უნდა გაათავისონ, რომ ისინი არიან პირველ რიგში ანტიბიოტიკების მცველები და არავითარ შემთხვევაში ანტიბიოტიკების დანიშნვის დროს არ უნდა დანიშნონ ისინი ანტიბიოტიკები არ უნდა დაინიშნოს ხელაღებით, სიფრთხილით უნდა მოეკიდონ მის დანიშნას და პირველ რიგში მათ უნდა გაითვალისწინონ ის გარემოება, რომ ყოველი ანტიბიოტიკის დანიშნვის დროს ეცადონ, რომ აიღონ კლინიკური ნიმუში და მოხდეს მისი ბაქტერიოლოგიური შესწავლა და შემდგომში მისი ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა. თუ ესე გაგრძელდა, როგორც დღეს არის მსოფლიოში მიღებული პრაქტიკა ანტიბიოტიკების დანიშნვის, მალე შეიძლება დადგეს ერა, როცა ჩვენ ვიქნებით ანტიბიოტიკების გარეშე და არანაირი საშუალება აღარ გვექნება ბაქტერიული ინფექციების სამკურნალოდ. მოსახლეობამ ასევე მინდა იცოდეს, რომ ანტიბიოტიკები მოქმედებენ მხოლოდ და მხოლოდ ბაქტერიებზე. ისინი სხვადასხვა ვირუსებზე, რესპირატორულ ვირუსებზე, მათ შორის გრიპზეც არანაირად არ მოქმედებენ. კეთილი, აი რეზისტენტობა ახსენეთ და მე მინდა გთხოვოთ, რომ მაყურებლისთვის რომ უფრო მეტად გავამარტივოთ და უფრო პოპულარულიანით რომ ავუხსნებ. რას ნიშნავს ეს ყველაფერი ბატონ დავით და აი რამდენიმე წელი ახსენეთ თქვენ და შეიძლება თქვა აღარ გქონდეს ამ ყველაფრის საშუალება. რამ განაპირობა ზოგადად? ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტობა ეს არის პროცესი, როდესაც ბაქტერიებზე უკვე აღარ მოქმედებს ის ანტიბიოტიკები, რომლებიც მათ წინააღმდეგ იყო განკუთვნილი. ანუ მათ გააჩნიათ მდგრადობა ანტიბიოტიკების მიმართ. და მეორე კითხვა რა მკითხეთ თქვენ? და პირველ რიგში ბუნებრივი რეზისტენტობასთან დაკავშირებით და რამ გამოიწვია თქვენ ხო? ანტიმიკრობული რეზისტენტობა განპირობებულია მრავალი ფაქტორით, მაგრამ უმნიშვნელოვანია არის ანტიბიოტიკების არარაციონალურად და არაგონებრივად გამოყენება, როგორც სამედიცინო პერსონალის მიერ, ისე მოსახლეობის მიერ მთელ სოფლიოში.
კეთილი, ანუ ჩვენც ბუნებრივია ამ ყოველთვის ნაწილი ვართ და ჩვენთანაც ასახდება ბატონო დავით, თუნდაც არამეზნობრივად გამოყენება და რა შედეგამდე შეიძლება მიიყვანოს ადამიანი. მე მინდა გითხრათ, რომ წელს 21 სექტემბერს გაეროს ანსამბლეაზე განხილული იქნა გაეროს წევრი ქვეყნების ხელმძღვანელთა მიერ ანტიმიკრობული რეზისტენტობის პრობლემა და ყველა წევრმა ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ შეექმნა თავისი ეროვნული სტრატეგია ანტიმიკრობული რეზისტენტობის მიმართულებით. ეს საქართველოში შექმნილია და უახლოეს მომავალში დამტკიცებული იქნება საქართველოს მთავრობის მიერ. ეს არის მრავალმხრივი სტრატეგია, რომელიც მრავალ ასპექტს მოიცავს ანტიმიკრობული რეზისტენტობის, მათ შორის უპირველესია სამედიცინო პერსონალის მიერ გონებრივი და რაციონალური გამოყენება ანტიბიოტიკების და ასევე სამედიცინო დაწესებულებებში ინფექციური კონტროლის და პრევენციის ღონისძიებების გამკაცრება. კეთილი. საინტერესოა თქვენ როგორც სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი, რა რჩევას მისცემდით რიგით მოქალაქეებს ანტიბიოტიკებთან და ყველგან თქვენ მსანეთ რომ თქვა არ გამოიყენონ სხვა სისტემის დარჩა რამდენიმე. ხშირად არის ხოლმე და გვაქვს ეს პრაქტიკაც რომ თქვა რაღაც დაავადება აქვს ადამიანს, სიცხეს მკურნალობას, შემდეგ რამდენიმე აბი თუ მიიღო მაგალითად და უკვე შედეგი აქვს ან ყველაფერს თავს ანებებს. ის თქვა რომ არ არის დასრულებული თუნდაც ეს კურსი. და შემდგომში უკვე აი თქვენი რჩევა როგორი იქნება, როგორ უნდა მივდგეთ ანტიბიოტიკებს. ხშირად არ აღვიქვამთ ხოლმე ისე სერიოზულად, როგორც არის რა. ანტიბიოტიკებს უნდა მივდგეთ დიდი სიფრთხილით. პირველ რიგში ანტიმიკრობული რეზისტენტობა შეიძლება გამოიწვიოს დაუსრულებელი მკურნალობის კურსმა, როდესაც ის ბაქტერიები, რომლებიც იწვევენ მოცემულ ინფექციას, შეიძენენ ანტიმიკრობულ რეზისტენტობას აღნიშნული ანტიბიოტიკის მიმართ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ და საქართველოს მოსახლეობას უნდა გათვითნობიერებული ქონდეს თავარი პრობლემა, რომ მალე საქართველო, ისევე როგორც მთელი მსოფლიო, შეიძლება ანტიბიოტიკების გარეშე დარჩნენ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არავითარ შემთხვევაში არ მიიღონ ანტიბიოტიკები ექიმის დანიშნულების გარეშე და როდესაც ექიმის მიერ არის დანიშნული შესაბამისი დოზა და ხანგრძლივობა, შესაბამისი დოზით და ხანგრძლივობით იქნას მიღებული შესაბამისი ანტიბიოტიკი. ნუ დაუჯერებენ მეზობლის, ახლობლის ან ოჯახის წევრების რჩევას ანტიბიოტიკების მიღების შესახებ. შეიძლება ადამიანმა დღეს, აი რადგან არსებობს რეცეპტის ინსტიტუტი, შეიძინოს თვითონ ანტიბიოტიკის, რომ ვთქვათ, არ ქონდეს რეცეპტი. ძრა არის საქართველოს რომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრის ძალება, რომელიც ამოქმედდა 2014 წლის 1 სექტემბრიდან და ისევე როგორც მრავალი მედიკამენტის შემოთავალი და მათ შორის ანტიბიოტიკების შეძენა ოფიციალურად შეუძლებელია ექიმის რეცეპტის გარეშე. ასევე უახლოეს მომავალში დაგეგმილია და ამჟამად გადის პილოტირება მედიკამენტების ელექტრონული სისტემით რეცეპტების გამოწერა, რომელიც 2 წელიწადში უკვე შევა მთლიანად მოქმედებაში და ყოველგვარი გამონაკლისი გამორიცხული იქნება ანტიბიოტიკების გაცემისა სააფთიაქო ქსელის მიერ. აი ზოგადად ამ ონლაინ რეცეპტებს როგორ შეაფასებით ბატონო დავით? სასახო თქვენ ბრძანებით. მე ვთქვი ექიმის გამოწერილი ელექტრონული ის და იქ უკვე საშუალება იქნება რომ გაკონტროლდეს თუ რამდენი ანტიბიოტიკი იყიდება, ვის მიერ ხდება გამოწერა სხვადასხვა ანტიბიოტიკების და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში გამორიცხული იქნება ნებისმიერი მცდელობა, ნებისმიერი მოქალაქის მიერ ექიმის დანიშნულების გარეშე სააფთიაქო ქსელში ანტიბიოტიკის შეძენის. კეთილი. რა შეეხება ზოგადად კვირაულს, აი ამ კვირაულის ფარგლებში რა იქნება ყველაზე მთავარი გზავნილი საზოგადოებისთვის, კონკრეტულად ასე მედპერსონალისთვის და რა ღონისძიებები იგეგმება ბატონო დავით? საერთოდ ეს არის ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის კვირეული, რომელიც ეხება მოსახლეობასაც და სამედიცინო პერსონალს. წლევანდელი კვირეული აქცენტს აკეთებს სამედიცინო პერსონალზე და სამედიცინო პერსონალს კიდევ ერთხელ მოუწოდებს, რომ ანტიბიოტიკების შერჩევა კონკრეტული პაციენტის მიერ იქნას სიფრთხილით შერჩეული, როცა მათი დანიშნა არ არის საჭირო, ნუ დანიშნავენ და შერჩეული იქნას ასევე დოზირება ზუსტად, მკურნალობის ხანგრძლივობა და მე კიდევ ერთხელ გავემეორებ, ყოველი ანტიბიოტიკის დანიშნვის დროს თუ ეს შესაძლებელია, უნდა ავიღოთ კლინიკური ნიმუში პაციენტისგან, ჩავატაროთ მისი ბაქტერიოლოგიური გამოკვლევა და შესაბამისი პათოგენის იზოლირების შემთხვევაში შესწავლილი იქნას მისი
ანტიბიოტიკების მიმართ გრძნობელობა და შესაბამისი ანტიბიოტიკოგრამის მიხედვით დანიშნული იქნა შესაბამისი ანტიბიოტიკი. დიახ, ნუ საზოგადოებაში არის ეს პრობლემა, რომ დაბალია უფრო მეტად ცნობიერება ხო ამ კუთხით და იმიტომაც მიდის ესეთი აქტიური კამპანია საინფორმაციო. საინტერესო რა ხდება მედ პერსონალში ბატონ დავით. ნუ ბუნებრივად წელს მიმართულია სწორედ მედ პერსონალისთვის. ნამდვილად ხშირია სანამ არამიზნობრივი დანიშნვა და რატომ იმართავენ მედიკოსები აი ამ მე მინდა გითხრათ რომ სოფლიოში აღიარებულია რაციონალური ანტიბიოტიკო თერაპიის სახელმძღვანელო სენფორდის სახელმძღვანელო ანტიმიკრობული თერაპიის რომელიც უპრეცედენტო საქმე გაკეთდა ძალიან დადებითი კუთხით შარშა რომ ქართულად ითარგმნა და ლიცენზირებულად გამოიცა სენფორდის ანტიმიკრობული თერაპიის გაიდლაინი რომელიც უფასოდ დაურიგდა პირველადი ჯანდაცვის ექიმებს, საავადმყოფოების მედ პერსონალს, ექიმ ინფექციონისტებს და ამან ძალიან შეუწყო ხელი საქართველოსში ანტიბიოტიკების რაციონალურად დანიშნა. გარდა ამისა, ექიმებისთვის არის სპეციალური ტრეინინგ კურსი, რომელიც ლიცენზირებულია როგორც თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის მიერ, ისე საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს მიერ, რომელიც არის 5-დღიანი კურსი. და მოიცავს ანტიბიოტიკების რაციონალური დანიშნვის შესახებ ინფორმირებას სამედიცინო პერსონალის. ჩემი თვალთახედვით მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული საქართველოს კლინიკებში ანტიბიოტიკების დანიშნა და ეს ადრე თუ გვიან თავის შედეგს გამოიღებს, მაგრამ ვფიქრობ, რომ მეტი ძალისხმევაა სამედიცინო პერსონალის მიერ, რათა მოუფრთხილდეთ უფრო მეტად ანტიბიოტიკებს. კეთილი, ეს თუ უფრო გლობალური მასშტაბით არ მოხდა, მხოლოდ ჩვენი ქვეყანა თუ გააკეთებს ამ ყველაფერს და დაემორჩილება თუნდაც აი ამ წესებს, რომ გამოვიყენოთ ფრთხილად, არ მოხდეს არამიზნობრივი გამოყენება, ხო? საინტერესოა რა წვლილს შეიტანს ზოგადად სოფლიო ჯანდაცვის სფეროში. მე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ანტიმიკრობული რეზისტენტობა არის 21 საუკუნის პანდემია, რომელიც გლობალურადაა გავრცელებული და მისი აღმოფხვრა სამწუხაროდ მხოლოდ ერთი ქვეყნის ორგანიზაციის მასშტაბით ძალიან რთულია. ეს არის გლობალური ძალისხმევა და მე ყოველა არ ვახსენე გაეროს 71 გენერალურ სესიას, სადაც ყველა წევრმა ქვეყანამ აიღო ვალდებულება, რომ შექმნას საკუთარი ეროვნული ანტიმიკრობული თერაპიის სტრატეგია, რომელიც შემდგომ შევა ძალაში და აღნიშნული სტრატეგიის მიხედვით მოხდება ანტიმიკრობული რეზისტენტობის საწინააღმდეგო ქმედებების განვითარება. მედია აღნიშნული სტრატეგია მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს საქართველოში ანტიმიკრობული რეზისტენტობის შემცირებას. კეთილი, ბატონ დავით, ასევე მინდა გკითხოთ, აღნიშნულ საკითხში რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად მედიის ჩართულობა და თუნდაც ინფორმირებულობის გაზრდის კუთხით და აი სამოქალაქო საზოგადოებამ როგორ შეიძლება აიაქტიუროს? ანუ თუ ხდება მედიკოსის მხრიდან დანიშნა ანტიბიოტიკის სამ შემთხვევაში უკვე დამემორჩილები მედიკოსის რეცეპტს ხო რაც დაგინიშნა და ამიტომ ვფიქრობ რომ რამე შეიძლება თუნდაც პაციენტმა იმიტომ რომ ეს გაწუხებს რაღაც ეულდები რომ რაღაცნაირად თუნდაც გამიშლის წამალი რომელსაც ინკურნალებს და გინიშნავს ექიმი ნიშნავს იმას რომ მედი ხარ და ყიდულო თითა ამ ინფორმირებულობის კერებს ძალიან დიდი აქცენტი კეთდება მედიის აქტიურობაზე და მინდა დიდი მადლობა მოუხადოთ თქვენს ტელევიზიას და სხვა ტელევიზიებსაც, რომელიც ამახვილებენ აღნიშნულ საკითხზე ყურადღებას. მე უბრალოდ პაციენტს კიდევ ერთხელ ვრჩევდი, რომ პირველში მისი მთავარი ქმედება ის იქნება, რომ ნუ ექიმის დანიშნულების გარეშე ნუ მიიღებს ანტიბიოტიკს და ასევე ვფიქრობ, მან ეჭვი არ უნდა შეიტანოს იმ ანტიბიოტიკის შესახებ, თუ მას ექიმი დაუნიშნავს. და მოდით ვენდოთ ჩვენს ქურნალ ექიმებს და საქართველოს სამედიცინო საზოგადოებას და მე ვფიქრობ, რომ ექიმებიც ყველანაირად ძალისხმევას იხმარენ, რომ არანაირად არაგონივრულად და არარაციონალურად აღარ დაინიშნოს ანტიბიოტიკები საქართველოში. იმიტომ რომ მრავალი ქვეყნის გამოცდილება მაჩვენა, მაგალითად ყველა ძალიან სკანდინავიის და ბალტიის ქვეყნებმა, სადაც მიიღეს განსაზღვრული ღონისძიებები და მოსახლეობის ინფორმირებულობა, ასევე სამედიცინო საზოგადოების ინფორმირებულობა ძალიან აქტიურად ხდებოდა, არამარტო კვირეულის ფარგლებში, არამედ მთელი წლის მანძილზე ტარდება ტრეინინგები და სასწავლო კურსები.
ბალტიისპირეთში და სკანდინავიის ქვეყნებში მნიშვნელოვნად შემცირდა უკანასკნელი 5-6 წლის მანძილზე ანტიმიკრობული რეზისტენტობა და ეს ქვეყნები ითვლებიან სამაგალითო ქვეყნებად. ალტერნატივა რა არსებობს ბატონ დავით, თქვა თუ არ დანიშნავენ ანტიბიოტიკს. რა არის? პირველში ანტიბიოტიკის დანიშნვაზე რახაც ჩვენ ვაპარაკობთ, არის ზოგიერთი ისეთი მდგომარეობა ან დაავადება, რომლის დროსაც საერთოდ არ არის ანტიბიოტიკის დანიშნვა საჭირო. სოგს გონია რომ თუ პაციენტს დაუნიშნავს ანტიბიოტიკს, ეს პაციენტი ძალიან გაახარებს და აი სხვანაირად აღითქავს ექიმს. არ არის მისი დანიშნა საჭირო ხშირ შემთხვევაში. თუმცა ანტიბიოტიკების ალტერნატიული სხვადასხვა საშუალებები არსებობს, მაგალითად ბაქტერიოფაგები და შესაძლებელია ზოგიერთი ინფექციური ნოზოლოგიის დროს ბაქტერიების ფაგების დანიშნა, მაგრამ ექიმა უნდა გადაწყვიტოს, მკურნალმა ექიმა უნდა გადაწყვიტოს ეს რომელ სამკურნალო საშუალებას დანიშნავს ამა თუ იმ ინფექციური პათოლოგიის დროს. კეთილი და უფრო და პატარა ასაკსეც კითხავთ, საბავშვო ასაკზე ბუნებრივია, აი ამ კუთხით რა ხდება ბატონ დავით ჩვენს ქვეყანაში და ბუნებრივია რომ სიფრთხილე ყველა ასაკის კატეგორიისთვის თანაბარია. მე მინდა გითხრათ რომ ჩვენ საქართველოში ძალიან წარმატებული და ძალიან სახელმოხვეჭილი ექიმი პედიატრები ყავს, მე რამდენიმე შემილია ჩამოგითვალოთ. როგორც და ბოდიშ მოვიხდი ვინმე თუ გამორჩე როგორც არის ბატონი ყარამ პროფესორი ყარამან ფაღავა პროფესორი მაია ხერხეულიძე პროფესორი ნუგზარუბერი ბატონი თემურ მიქელაძე აღარ გავაგზავნებ მე ბოდკი ერთხელ ბოდიშ მოვიხდი თუ ვინმე გამორჩა და ისინი ყველანაირად ცდილობენ რომ ანტიბიოტიკის თვითონას დანიშნონ გონივრულად შესაბამისი ანტიბიოტიკები და ასევე სხვა სამედიცინო პერსონალიც გაათვითნობიერონ ანტიბიოტიკების გონივრული და მიზანმიმართული და რაციონალური დანიშნვის შესახებ და მე მინდა მათ და ასევე სხვა პედიატრებს დიდი მადლობა მოუხადოთ, ისე როგორც თერაპევტებს, ინფექციონისტებს დიდი მადლობა მოუხადო თავიანთი საქმიანობის გამო. კეთილი, მე მინდა მადლობა თქვენ გითხრათ მობრძანებისთვის და იმედი მაქვს რომ ჩვენი გადაცემაც გარკვეულ როლს ითამაშებს ამ კუთხით და უფრო მეტად შეუწყობს ხელს ინფორმირებულობის გაზრდას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც აი ამ კამპანიის ერთ-ერთი მთავარი არსიც არის. მე წარმოადგენისო ჩვენ სტუმარს ბატონ დავით წერეთელი საუბრობდა პედაპედ ეთერში დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მთავარი სპეციალისტი მედიცინის დოქტორი საუბრობდით ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმაციის მსოფლიო კვირეული, რომელსაც ჩვენი ქვეყანაც აღნიშნავს ბუნებრივია. დაგემშვიდობებით ბატონ დავით, გამართლებით მომწანებისთვის. შეკი ვაგრძელებ ჩვენ დღეს გადაცემის მეორე ნაწილი კვირის წინ ცოტა ხანში უბრუნდებით.